ჩვენი საქართველო. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, ეთერშია გადაცემა ჩვენი საქართველო და მისი ავტორები და წამყვანები, მე გიორგი გუგუშვილი და ბატონი კობა ჩოფლიანი. მოგესალმებით პაცლონ რადიო მსმენელებო. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ ვისაუბრებთ საკმაოდ საინტერესო და ერთ-ერთი მსოფლიო ისტორიაში ალბათ ერთ-ერთი უძველესი საკითხის შესახებ. სამწუხაროდ ეს არის მსოფლიო ისტორია, განსაკუთრებით ბოლო პერიოდში და ალბათ მანამდეც ეს საუბარი არის ლტოლვილებზე. სამწუხაროდ საუკუნეების განმავლობაში ბევრ ადამიანებს უწევდა თავისი სახლკარის დატოვება და სხვა ქვეყნებში გადასვლა საცხოვრებლად და ეს მდგომარეობა დღესაც გრძელდება. ჩვენს ქვეყანასაც ბევრი დევნილი ყავს სამწუხაროდ და ჩვენ ქვეყანაც არის ლტოლვილები სხვა ქვეყნებში გადასვლები. ჩვენ თვითონ ყავში დიდი რაოდენობა მოსახლეობის არიან დევნილები ჩვენი ქვეყნის როგორც ვიცით. ამის გარდა არსებობს პრობლემები სხვადასხვა მიმართულებით, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რაც უკავშირდება უშუალოდ ლტოლვილებს. როგორც ცნობილი არის ისტორიის განმავლობაში, თუნდაც საქართველოს ცხოვრების ძალიან ბევრი ეთნიკური ჯგუფი, რელიგიური ჯგუფების ნაწილიც კი, სწორედ სხვადასხვა ისტორიულ პერიოდში მოხდა ლტოლვილებთან და ვთქვათ, თავის სამშობლოს დატოვება, ისტორიული სამშობლოსი, ეთნოსის ისტორიულ სამშობლოს დატოვება, სხვადასხვა ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს მოუწიათ ისტორიული მდგომარეობის გამო, ისტორიული პროცესების გამო, რაც იქ შეიქმნა და იძულებული გახდნენ დაეტოვებიათ თავისი სამშობლო. ეს პროცესი გრძელდება დღესაც. სხვადასხვა ქვეყნებიდან მსოფლიოში იძულებული არიან ადამიანები დატოვონ თავის სახლკარი, სამშობლო, მშობლიური საქმიანობა, ის ოჯახი, წრე, გარემო და გადარჩენისთვის წავიდნენ სხვა ქვეყანაში და იქ იხპოვონ, ასე ვთქვათ, თავშესაფარი. საქართველოში ეს ახალი არ არის, როგორც ვისაუბრეთ და საქართველო არის ასევე მსოფლიო პროცესის მონაწილე, იმიტომ რომ როგორც ცნობილია, ძალიან ბევრ ქვეყანაში და ჩვენ საკმაოდ ახლოს ვართ იმ ცხელ წერტილებთან, საიდანაც ძირითადად ლტოლვილები, რომლებიც აი საომარი მოქმედების გამო, იმ რადიკალიზმის, ექსტრემიზმის გამო, რაც იმ ქვეყნებში მოხდა, იძულებული გახდნენ დაეტოვებიათ თავის სამშობლო და ლტოლვილების ნაწილი მათი ჩამოვიდა საქართველოში და ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ჩვენს ქვეყანაში მცხოვრები ლტოლვილების მდგომარეობაზე, მათ თავიანთ კულტურაზე, ტრადიციებზე, თავისებურებაზე, იმ პრობლემატიკაზე, რის წინაშეც ისინი დგანან, იმ მიზეზებზე, რის გამოც მათ მოუწიათ თავისი მშობლიური სახლკარის დატოვება და საქართველოში ჩამოსვლა, იმაზე თუ იმ პერსპექტივაზე, როგორ უყურებენ ისინი თავის მომავალს საქართველოში, იქნება ის თუ სხვა ქვეყანაში. და ამ საკითხებზე გვექნება ჩვენ დღეს ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად საუბარი და ასევე რა თქმა უნდა ვისაუბრებთ გაეროს ასოციაციის პროექტის ღია სახლის შესახებ, რომლის ფარგლებშიც ძალიან ბევრ ადამიანს სხვადასხვა ქვეყნებიდან ლტოლვილებს გაეწევათ ეხლა სხვადასხვა ფორმის დახმარება. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი პრობლემა არის განსაკუთრებით მე-20 საუკუნე გაჟღენთილი იყო მსგავსი მოვლენებით, მოგეხსენებათ ძალიან მძიმე პერიოდები იყო მე-20 საუკუნის განმავლობაში ცხელი, ორი მსოფლიო ომი გადაიტანა ჩვენმა პლანეტამ და რა თქმა უნდა დევნილების რაოდენობა მატულობდა ყოველ ჯერზე, რამაც გამოიწვია გარკვეული მოვლენები მერე შემდგომში და 21 საუკუნეც სამწუხაროდ დასაწყისი 21 საუკუნის აღინიშნა მსგავსი პრობლემებით, ცხელი წერტილებით, განსაკუთრებით ახლო აღმოსავლეთში, რამაც ჩვენ ქვეყანაზე გარკვეული ზეგავლენა მოახდინა, დავიდა ასვა იმ თვალსაზრისით, რომ მიუხედავად იმისა, რომ შიდა დევნილები გვყავს, ლტოლვილები გვყავს, კიდე ახლო აღმოსავლეთიდან გარკვეული ნაწილი ადამიანების შემოვიდა ჩვენს ქვეყანაში. მინდა წარმოგიდგინოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები. ვისაუბრებთ ამ საკმაოდ მძიმე, მაგრამ რა თქმა უნდა, მომავალში იმედის ხედვით თემაზე.
უპირველეს ყოვლისა მინდა წარმოგიდგენოთ ბექა ბუცხრიკიძე, ღია სახლის პროგრამის ოფიცერი, გაეროს ასოციაცია. 4 ქალბატონია ჩვენთან წარმოდგენილი. დღეს ჩვენი გადაცემა განსხვავებული. რა თქმა უნდა, და ბექა პლუს დაგვეხმარება როგორც თარჯიმანი. ქალბატონები სუჰათ, ჰამიდი, იბრაჰიმი, სუნდუს, ღაზი, ნადირი, ნადია, აბდელ, მუნამ და ვარყა, რიდა, იუნისი. მოგესალმებით ქალბატონებთ, სტუმრებო. სასიამოვნოა რომ მოგზავნით დღეს ჩვენთან სტუდიაში და ვისაუბრებთ. უპირველეს ყოვლისა პირველი კითხვა ბექას. ბექა უშუალოდ პროგრამის შესახებ, ამ პროექტის შესახებ, რომელიც ხორციელდება გაეროს ასოციაციის ეგიდით და რა მიზნები აქვს უპირველეს ყოვლისა ამ პროგრამას და სახლის საქმიანობაზე რომ მოგვიყვეთ და რა რაოდენობა ადამიანებს მოიცავს თქვენი პროექტი. ქალბატონო, უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით და მადლობა მინდა გადაგიხადოთ ამ გადაცემაში დაპატიჟებისთვის. რაც შეეხება თქვენ უპირველეს ყოვლისა შეეხეთ იმ საკითხს, ლტოლვილების საკითხს და უპრეცედენტო რაოდენობას, რაც არსებობს მსოფლიოში, მართლაც უპრეცედენტოა ეს რიცხვი, რამდენიმე 10 მილიონ ადამიანს 70 მილიონამდეა მსოფლიოში და მართლაც უპრეცედენტო რაოდენობაა ეს ლტოლვილები და თავისთავად საქართველოსაც იქ მქონია გარკვეული გავლენა და ბოლო პერიოდის განმავლობაში გასაგები მიზეზების გამო უფრო მეტი ადამიანი ლტოლვილი შემოდის თავშესაფრის საძიებლად. რაც შეეხება უშუალოდ ჩვენ პროგრამას, საქართველოს გაეროს ასოციაციამ გაეროს ლტოლვილთა უმაღლესი კომისარიატთან თანამშრომლობით 2015 წლის შემოდგომაზე დაიწყო აღნიშნული პროექტი და გახსნა ესეთი ცენტრი, ინტეგრაციის ცენტრი, რომელსაც დაერქვა ღია სახლი. ღია სახლის მთავარი იდეა არის ის, რომ ხელი შეუწყოს ლტოლვილებს, ჰუმანიტარული სტატუსის მქონე პირებს, თავშესაფრის მაძიებლებს, რომ შედარებით ინტეგრირდნენ, ადაპტირდნენ ქართულ რეალობაში, ქართულ საზოგადოებაში და მოხდეს ამ სათემო მობილიზაცია, ასე რომ ვთქვათ. როდესაც ჩვენ ვიწყებდით ამ პროექტს, სხვათა შორის არ ვიყავით დარწმუნებული, შეშინებულებიც ვიყავით იმ მხრივ, რომ არ მხოლოდ საქართველოში, არამედ რეგიონში პირველი პრეცედენტი იყო, რომ იქნებოდა ასეთი ტიპის ინტეგრაციის ცენტრი, ტიპიური ინტეგრაციის ცენტრი ეს არ არის ცხადია, თუმცა მიახლოებული. თუმცა იმ სატესტო პერიოდმა, რომელიც დაიწყო 2015 წელს, გვანახა, რომ ეს წარმატებულად მიმდინარეობდა პროცესი. რაც შეეხება უშუალოდ ღია სახლის საქმიანობას, ღია სახლის საქმიანობა უმთავრესად მოიცავდა ენის კურსებს, ეს შეეხებოდა ქართული ენის ინტენსიურ კურსებს, ასევე ინგლისური ენის კურსებს. ამასთანავე პრობლემატური რაც იყო ლტოლვილებისთვის და თავშესაფრის მაძიებლებისთვის, ეს იყო ინფორმაციის ხელმიუწვდომობა. თუ ისინი ღებულობდნენ ინფორმაციას, მეტწილად ეს იყო ფრაგმენტული ან არასრული ინფორმაცია, რომელიც მათ ხშირ შემთხვევაში პრობლემებს უქმნიდა. სწორედ ამიტომ ჩვენ დავიწყეთ ესეთ საინფორმაციო შეხვედრების ჩატარება მათთვის, ვიწოდით სპეციალურ სტუმრებს, რომლებიც მათთვის საინტერესო თემებზე ამომწურავ პასუხებს გასცემენ. გვაქვს ასევე კულტურული ინტეგრაციის დიდი კომპონენტი, რომელიც მოიცავს საქართველოს მუზეუმებში ვიზიტებს, ასევე მოიცავს ექსკურსიებს, მოწვეული ლექტორების ლექციებს საქართველოს კულტურის, ტრადიციების, ისტორიის და სხვადასხვა მნიშვნელოვანი საკითხების შესახებ. ასე გვაქვს შეხვედრები ადგილობრივი საზოგადოების, ქართული საზოგადოების წარმომადგენლებთან, იქნებიან ეს როგორც ეთნიკური ქართველები თუ ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლები, რელიგიური უმცირესობების წარმომადგენლები, რადგან მიგვაჩნია, რომ მსგავსი ტიპის შეხვედრები ეხმარება მათ უფრო მეტი გაიგონ საქართველოს შესახებ ერთი მხრივ და ასევე გაიზიარონ ის გამოცდილება, რაც აქვთ სხვა თუნდაც ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებს, რომელიც შესაძლოა მათთვის სასარგებლოდ აღმოჩნდეს მომავალში. ამასთანავე არსებობს ღია სახლში რამდენიმე კლუბი, ახალგაზრდული კლუბი და ასევე არსებობს არაბულენოვან ქალბატონთა კლუბი, რომლის წარმომადგენლები დღეს ჩვენთან ერთად არიან, რომლებიც სხვადასხვა აქტივობებით არიან დაკავებული, სწავლობენ ქართულ სიმღერებს, ქართულ კულინარიას, ხვდებიან საინტერესო ადამიანებს ქართული საზოგადოებისთვის, ცნობილ ადამიანებს და მრავალი სხვა. ბატონო ბექა, თქვენ ხშირი და ყოველდღიური შეხება გაქვთ
სხვა ქვეყნებიდან ლტოლვილებთან. ძირითადად თუ როგორ ხდები არაბულენოვანი ქვეყნების წარმომადგენლები. დიახ, უმთავრესი ნაწილი საინტერესოა რა ჯგუფების წარმომადგენლები, რა კატეგორიის ხალხი არიან, თქვათ, თავისი განათლებით, რომელი ქვეყნებიდან არიან და აი რომ დაახლოებით ინფორმაცია მივაწოდოთ ჩვენს მსმენელს თუ ლტოლთა ნაკადი, რომელიც შემოსული არის მათ შესახებ, თქვათ, მათი განათლების, კულტურის, თავისებურებების შესახებ. გეტყვით იმას, რომ უფრო დიდი ნაწილი არაბულენოვანი ქვეყნებიდან არიან ლტოლვილები, გასაგები მიზეზების გამო, უმთავრესად ეს არის ერაყი, სირიიდან მცირე რაოდენობის ლტოლვილები ყავს, ასევე საკმაო რაოდენობის ლტოლვილები და თავშესაფრის მაძიებლები ყავს უკრაინიდან და სხვა მცირე ნაკადები ყავს რამდენიმე აზრი. ცხელწერტილებს ეხება. კი, ცხელწერტილებს ეხება, რომლებიც საომარ მდგომარეობას ან ძიმე ეკონომიკურ პრობლემებს გამოიხსნენ საკუთარი ქვეყნიდან და ჩამოვიდნენ საქართველოში თავშესაფრის აძიებლად. რაც შეეხება მათ საქმიანობას მანამდე თქვათ. მინდა გითხრათ, რომ აი საქართველოში მნიშვნელოვანი ნაწილი ვინც ჩამოსულია არის უმაღლესი განათლების, როგორც მინიმუმ სკოლა დამთავრებული, ან უმაღლეს განათლება დამთავრებული, რომელსაც ნამუშევარი აქვს საკუთარი პროფესიით გარკვეული პერიოდი და შემდგომ გარკვეული მიზეზების გამო მოუწია საქართველოში წამოსვლა. აი საინტერესოა, ჩვენ გვყავს სტუმარი, ქალბატონი ვარყა რიდა იუნისი, რომელიც ჩვენი კოლეგა არის, ჟურნალისტია და საინტერესო არის მისი თვალთახედვით, უშუალოდ საინტერესოა ქვეყანაში ჩამოვიდა რა შტაბ-ბიჭებები შეექმნა ჩვენი ქვეყნის შესახებ და რამდენად კომფორტულია ყოფნა ჩვენს ქვეყანაში. إذا هو يسأل حول الحياة بالجورجيا. ماذا تفكرين حول حياة جورجيا؟ هل توجد اختلافات من الحياة في جورجيا وحياة بالعراق أو سوريا؟ طبعا هناك اختلاف كبير في الحياة في جورجيا عن الحياة في العراق أو في سوريا. هنا وجدنا الأمان، هنا وجدنا الراحة، هنا وجدنا سبل الراحة والتعايش في البداية كان وتقبل المجتمع الجورجي في البداية كان صعب علينا. ბექა დაგვეხმარეთ. კი ბატონო, არსებობს განსხვავება ამ კონკრეტულ პერიოდში ყოველ შემთხვევაში, რაც პირველ რიგში ეხება უსაფრთხოებას და უსაფრთხოების შეგრძნებას, რომელიც არსებობს საქართველოსშიო განსხვავებით იმ ქვეყნისგან, რომელშიც ის წარსულში ცხოვრობდა და გარდა ამისა ის უფრო უახლოვდება დაახლოების პროცესი ქართულ საზოგადოებასთან. აი თავის პროფესიულ უნარჩვევებს თუ იყენებს, თუ აქვს პრაქტიკა, პროფესიული პრაქტიკა, ანუ ჟურნალისტური პრაქტიკა. هو يسأل هل لديك يعني هذا الممارسة في الإقلام يعني في الصحافة وكذا؟ هل أنت تستخدمين هنا كل هذه المهارات في جورجيا؟ هنا في جورجيا مهارات الإعلام والصحافة لا أستخدمها لأنني ما زلت في بداية طريقي لتعلم اللغة. أنا هنا منذ سنتين ولكني لم أنال الفرصة لتعلم اللغة ولكن بفضل الأوبن هاوس وبفضل السيد بيكا دخلت دورة تعلم اللغة الجورجية والحمد لله بدأت أتعلم ولو القليل ولكن فيما يساعدني بالتواصل مع المجتمع اللي موجود هنا. وللأسف حتى مهنة الإعلام لم أستطع أن أمارسها بالشكل التام بسبب التهديدات والوضع الأمني السيء اللي كان في العراق. لم أعمل سوى لشهر واحد فقط. ესე იგი, ამას რომ მეტწილად არიყენებს იმ პროფესიულ უნარებს, რომელიც მას გააჩნია ამ მიმართულებით არიყენებს, რადგანაც არ ქონდა წვდომა ენის შესწავლასთან დაკავშირებით, ქართული ენის შესწავლასთან დაკავშირებით, რაც ხელს უშლის მას, რომ უშლიდა რომ ადაპტირებულიყო ქართულ საზოგადოებაში და ამხრივ ემუშავა, თუმცა ღია სახლის სწავლობით ის ჩვენი ბენეფიციარი არის, რომელიც სწავლობდა ქართულ ენას, დაიწყო უკვე ქართული ენის სწავლა, ამჟამად იგი ასწავლის
ასწავლის ინგლისურის ერთ-ერთ სკოლაში და ამბობს რომ მომავალს იმედიანად უყურებს და ამბობს რომ ჯერ არა ყველაფერი კარგად იქნება. Ჩვენი ქალბატონებს კიდევ გითხოთ. საინტერესო არის ის ვითარება, რაც რა მდგომარეობაც იყო შექმნილი მათ სამშობლოში. ანუ რა მათ ქალაქებში, სოფლებში, ოჯახებში და რის გამოც რომ მოგვიყვნენ იმ შესახებ რა პირობები იყო მათ ქვეყანაში, რამაც აიძულა მათ რომ ეს ყოველთვის ძალიან მძიმე არის ბუნებრივია, ჩვენ გვესმის ამის სიმძიმე, რომ დატოვოს საკუთარი სახლი, წახვიდა სხვაგან უცხო ქვეყანაში, სადაც ენობრივადაც და სხვაგვარადაც ძალიან განსხვავებული გარემოა, კულტურულად ყველანაირად, რაც არ უნდა კარგად მიგიღონ, ან ვერ მიგიღონ, იმიტომ რომ ჩვენთან უამრავი სოციალურ-ეკონომიკური პრობლემებია და იყო ალბათ ძალიან რთული მდგომარეობა, რამაც ისინი სამცხარო დააიძულა, რომ დაეტოვეს თავის სახლკარი. وهو يسقى حول الوضع السياسي أو الاقتصادي الذي كان في بلادك يعني ما كان الأسباب لماذا أنت يعني تأتي إلى جورجيا وغادرت العراق وتأتي هنا أولا أود أن أشكر الراديو لإتاحة الفرصة حتى نشكر الشعب الجورجي شعب رائع تعايش معنا وتقبلنا ونشكر الحكومة الجورجية اللي من خلالها يعني استطعنا أن ندخل إلى جورجيا ونعيش مع الشعب الجورجي الرائع. أنا اختاريت جورجيا بالذات يعني دخلت جورجيا وأنا لا أعرف عنها الكثير ولكن وجدتها أن أولا هو شعب متدين يحب الديانة المسيحية ونحن نتعايش في العراق لأن عندنا ديانات مختلفة وأكثر شيء الديانة المسيحية مع المسلمين يعني علاقة جيدة وجدت هذا موجود في جورجيا أستطيع أن أدخل الكنيسة براحتي أو أدخل الجامع براحتي هذا الشيء جدا جيد ووجدت المعيشة في جورجيا بسيطة كعيشة في شعبنا في العراق ولكن نفتقد هناك في العراق الأمان بسبب الظروف وبسبب الاحتلال داعش للعراق والظروف السياسية والاختلاف السياسي اللي صار خلال هذه السنوات. الحقيقة أنا جئت لجورجيا لأنه أحببت أن يكملوا أولادي الدراسة وهم في أمان وهنا تعايشوا بشكل جدا رائع لديهم أصدقاء وصديقات وابني الصغير يعني تعلم اللغة الجورجية أفضل من عندنا بهواية وحتى لا تفوتني فرصة الشكر للأوبن هاوس اللي علمتنا مبادئ اللغة الجورجية وعملت لنا المنتدى للنساء العربيات والعراقيات كان هذا شيء جدا رائع. شكرا. სუჰადი ამბობს, რომ პირველ რიგში მადლობას გეუბნებათ თქვენ დაპატიჟებისთვის და ამ შესაძლებლობისთვის, რომ ისაუბრონ საკუთარი გამოცდილების, საკუთარი წარსულის შესახებ და საკუთარი ყოფის შესახებ საქართველოში. გარდა ამისა, ის ამბობს თუ რატო აირჩია საქართველო, ამბობს რომ მას ბევრი ინფორმაცია არ ჰქონდა საქართველოს შესახებ, როდესაც აქ წამოვიდა და წამოსვლა გადაწყვიტა, თუმცა იცოდა რომ უსაფრთხო ქვეყანა იყო და ეს იყო ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი, რის გამოც აირჩია საქართველო, ასევე მას ყავს შვილები და მას სურდა რომ შვილებს სწავლა დაემთავრებინათ და უსაფრთხოდ ყოფილიყვნენ. მისი მცირეწლოვანი შვილი, რომელიც 6 წლის არის 5 წლის, ყველაზე კარგად სწავლობს ქართულს და უკვე თავისუფლად ლაპარაკობს. ქართულს ბოშტადეს და ინგლისურში. هو في روضة جورجيا ولا في الابتدائية في الصف الأول. سكولاشي داديس. هو كان هنا في الحضانة والروضة والمدرسة. პირველ კლასში. და ეს არის ის ძირითადი მიზეზები, რისთვისაც გადაწყვიტა, ასევე ის სუჰადი მადლობას ამბობს საქართველოს სახელმწიფოს იმისთვის, რომ თავშესაფარი მისცა და ქართულ ხალხს, რომ ესე გულთბილად მიიღო. أنا أشكر العائلة الجورجية اللي يعني تربي أطفالها إنه يتعايشون مع الأطفال العراقيين. يعني أنا وجدت في مدرسة ابني الصغير أطفال جدا يحبون ابني ويحبون أن يتكلموا معه ويلعبون معه وهذا شيء جدا رائع. هذا من الرقي والثقافة للشعب الجورجي. هذا ამბობს რომ ის მადლობელია ის ქართველი ოჯახების ქართული საზოგადოების მაგალითად მის სკოლაში სადაც მისი შვილი სწავლობს მშობლები ნებასრთავენ დაახლოებით ასე ვთქვათ რომ ითამაშონ მასთან და ძალიან უყვართ მისი შვილი და ძალიან დიდ პატივსაც სცემენ და მადლობელია ეს ამ ყველაფრისთვის
ქართული საზოგადოება. ჩვენი. ვიდრე ჩვენ გავაგზავნეთ საუბარს, მე მინდა ჩვენს მსმენელს შევახსენო ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომრები, ჩვენი ნომრებია 240 91 92, 240 92 92. გავაგზავნოთ, რომ ქალბატონებმა ყველამ გამოთქვას თავიანთი მოსაზრება საქართველოში ყოფნის შესახებ და იმ პერსპექტივის შესახებ თუ რას ხედავენ მომავალში, როგორ ხედავენ თავის თავს მომავალში ჩვენს ქვეყანაში. აი, ქალბატონი სუნდუს რო ვკითხოთ. إذا سيدة سندس ماذا تفكرين حول المستقبل في جورجيا نفسك؟ بالبداية مثل ما قالت سهاد هاي أشكر الجورجيين والأوبن هاوس والسيدة ماكا بيكا وإيراكلي والكل لأنه فعلا تعلمنا مبادئ اللغة الجورجية من الأوبن هاوس. أما بالنسبة أنا كعائلتي إحنا ناويين يعني جدا إنه نستقر بجورجيا يعني نهائيا حتى أولادي ابني يتكلم هو كبير بس يتكلم الجورجية بطلاقة وهم بالمدارس الجورجية وبنتي كذلك والحمد لله أيضا شغلنا هو صار العمل يعني مالتنا إنه هو نريد نستقر حتى سكن انه اشترينا ونريد نستقر بجورجيا لانه لقينا الامان والشعب غير عنصري يحب يتعايش مع العراقيين. انا عندي جيراننا جدا يحبون يتعايشون معنا ونسولف معاهم يعني هذه بس المشاكل بسيطه تواجهنا بجورجيا يعني من ناحيه اللغه اكثر شيء بس باقي الاشياء كلها مرتاحين بها يعني كل يعني الحالات اللي نعيشها هنا الحمد لله والشكر مرتاحين. სუნდუსიც მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის, ასევე მადლობას საქართველოს სახელმწიფოს რომ მისცა თავშესაფარი და ასევე მადლობას ვუხდის ღია სახლს რომ მისცა საშუალება რომ ესწავლა ქართული და სოციალიზაცია მოხდარიყო მისი სხვა საზოგადოების სხვა წარმომადგენლებთან. ის ამბობს რომ ის და მთელი ოჯახი და მისი შვილები ძალიან შეეჩვენენ საქართველოს, ისინი სწავლობენ ქართულს, მისი შვილები ძალიან კარგად საუბრობენ უკვე ქართულად, უნდათ ქართულ უნივერსიტეტში სწავლა და ჩაბარება და მთავარი რის გამოც ეს მოხდა არის ის ხალხი თუ რა დამოკიდებულება აქვს ქართულ ხალხს საზოგადოებას ლტოლვილების მიმართ რომ მათ მიიღეს ისინი და არ არიან ესე ქსენოფობიურად რაიმე ასეთი ტიპის განწყობით. ჩვენ მსმენელი გვყავს მსმენოთ გისმენთ ეთერში ხართ? დიახ, მადლობა რომ ჩამხეთ მოგესალმებით. გამარჯობათ. მე რასაკვირველია სტუმრის მიღება ქართულებმა ვიცით კარგად. თუ რაიმე ტექსტი ისეთი არ თქვა რომ არ იყოს მისი თარგმანი საჭირო, მაშინ მითარგმნით, მაგრამ მე მაინტერესებს ეს ქალბატონი არ ვიცი თავიდანვე ჩვენ 4 ქალბატონი ყავს სტუმრად. ჩამობრძანდა იქ რომელი ქვეყნიდან ომია იქ და იქ ჩამობრძანდა. ერაყიდან არიან ქალბატონები და სირიიდან. ძალიან ბევრი ლტოლვილი და მაინც ხალხში დადის ხმა რომ ჩვენ გარკვეული კონტინგენტი თუ დავალება მივიღეთ გაეროდან რომ უნდა მიგვეღო, მაგრამ არის იმისი თქმის ნებართვა რომ რამდენი მივიღეთ. ან ეს ქალბატონი თუ აპირებს დაბრუნებას თუ დროებით ჩამოვიდა. გავითვალისწინოთ ჩვენი სამშობლო. კი ბატონო, დიდი მადლობა. დიდი მადლობა გაგრძელოთ. მე გავაგზავნოთ და შემდგომ ვისაუბროთ. კი ბატონო. და მთავარი პრობლემა, რასაც ასახელებს ქალბატონი სუნდუსი არის ენა მისთვის, თორემ ახალგაზრდა თაობა უფრო ადვილად ითვისებს ენას და არის რაღაცა წვრილი პრობლემები, რომლებიც იმეც იქონიებს რომ მოსაგვარებელი იქნება. კი ბატონო. إضافة نشكر البيت المفتوح الأوبن هاوس على تساعد المواهب اللي عندنا يعني مثلا أنا بنتي عندها بداية رسم أوبن هاوس هي اللي خلتها يعني سوت لها تشجيع أكثر إنه هي تبدي وطبعا نفس الشكل مع نادية إنه طلعت مواهبهم وسهاد هم عندها مواهب يعني هم نشكر البيت المفتوح على هاي الشغلة. და ამათ ღია სახლთან დაკავშირებით ის გამოჩანილ კარგი შენიშვნაა და ღია სახლი ასევე ცდილობს რომ რაღაც დასაქმების ხელშეწყობაც მოხდინოს. დიახ და მათ შორის აი ქალბატონი სუნდუსის
შვილი, ულა და ქალბატონი ნადია. ისინი ხატავენ, ფერწერით არიან დაკავებული და ჩვენ ცოტა ხნის წინ 3 კვირის უკან დაახლოებით აღნიშნეთ ლტოლვილთა საერთაშორისო დღე, რომელშიც მონაწილეობა მიიღეს და გამოფენილი იყო ასევე მათი ნამუშევრები და ეს დაახლოებით გამოფენა გაყიდვის ტიპის. აი ჩვენ მსმენელს აინტერესებდა და ბარები ქალბატონმა ნადიამ გავცეს პასუხი. რამდენად წარმოუდგენიათ ქალბატონებს, ანუ გააგრძელებენ პერსპექტივაში საქართველოში დარჩენაზე ფიქრობენ, თავიანთი ოჯახებით, თავიანთი შვილებით და პერსპექტივაში ფიქრობენ, რომ სრულფასოვანი საზოგადოების წევრი გახდნენ ჩვენი ქვეყნის თუ შემდგომში აპირებენ სამშობლოში დაბრუნებას. და ისედაც საინტერესოა ძირითადი განწყობები როგორი არის ამ კუთხით. საიდან ნადია იდან في مستقبل ماذا تخططين يعني أنت ولا عائلتك هل أنتم يعني تريدن يعني بقية بالجورجيا يعني أو أنتم يعني تريدون تسافروا؟ ანუ მსმენელს აინტერესებდა ეს იყო დროებითი თავშესაფარი ამ ადამიანებისთვის თუ პერსპექტივაში ფიქრობენ საზოგადოების წევრი გახდნენ? أو أنتم تريدون يعني تقوموا بالاندماج الى المجتمع الجورجي حتى في المستقبل. في البداية أشكر الجميع أنه أتاح لنا الفرصة أن نكون موجودين هنا ونشكركم بسبب هذا اللقاء الجميل. طبعا احنا اول ما جينا جورجيا اولادي كانوا قبل موجودين هنا فسجلوا بالجامعات الجورجيه ولاقوا فد ترحيب يعني كلش جميل وتعايشوا بشكل سلس مع المجتمع الجورجي فصارت لنا فرصه وتشجيع انه اني اجيب بقيه عائلتي ونسكن هنا في البلد جورجيا بحيث كان تعايش جدا جميل وبلد كلش يعني انه وجدنا به الامان وشعب مسالم بحيث يعني انه ابد ما لقينا اي طائفيه او اي انه مضايقه من الاخرين لان انا بالنسبه لي احنا مسلمين والشعب الجورجي بلد مسيحي لكن ما فد يوم صار لي 3 سنين انه انا موجوده في هذا البلد ما لقيت اي فد خط احمر انه اني ما اقدر انه اكمل بالعكس انا فكرت ولحد الان ومستمره بالتفكير انه ان استقر في البلد جورجيا حتى فكرت انه ابيع فد مثلا شغله من العراق من بيتي املاكي في العراق انا اجي اشتري هنا بيت حتى اكمل واستمر حتى اولادي من يتخرجون من الجامعه انه نفكر انه يعملون حتى نخدم البلد الشقيق جورجيا وايضا احنا نقدر انه نتعايش في هذا البلد الجميل اللي احنا فخورين انهم موجودين به. شكرا. ამბოს პირველ რიგში მადლობას ამბოს ისე როგორც ყველა ქალბატონები, ქართულ ხალხს განსაკუთრებული მადლობა მას მიზნებისთვისა და ამბოს ის რომ იცით როგორ მდგომარეობაც არის ამჟამად ერაყში, ქართული სიტუაცია და ნუ ყოველ შემთხვევაში სანამ არ გამოსწორდება სიტუაცია, ყველა წასასვლელი არსად აქვს და ფიქრობენ რომ აქ იყვნენ ეს ამ პერიოდის განმავლობაში და მისი შვილები სწავლობენ როგორც გითხარით, ასევე სკოლაში და უნივერსიტეტში და ეს ამ პერიოდის განმავლობაში სურთ რომ დარჩნენ საქართველოში და ადაპტირდნენ ეს ქართულ საზოგადოებაში, ქართულ გარემოში. გადაცემამდე ვსაუბრობდით ჩვენ და როგორც გავიგე, უნივერსიტეტის ლექტორი ბრძანდება ქალბატონი, ჟურნალისტიკის ფაკულტეტზე იყო, თავის სამშობლოში ლექტორი და ასწავლიდა ჟურნალისტიკას. ამჟამად ფერწერით არის ძალიან სასიამოვნოა რომ ესოდენ განათლებული ადამიანები ჩამობძარდნენ და პროფესიონალები თავის საქმის სასიამოვნოა ქვეყნისთვისაც მნიშვნელოვანია ჩვენც რა თქმა უნდა გარკვეულწილად მდიდრდებით ესეთი ადამიანებით. საინტერესოა ბექა აი უშუალოდ თქვენს ორგანიზაციაში რა განწყობა არის თვითონ აი ის ატმოსფერო სადაც ეს ადამიანები იკრიბებიან და გარკვეულ ესე ვთქვათ კულტურულ სიახლოვეს ეძებენ ჩვენს ქვეყანას. მინდა გითხრათ რომ აი 2015 წლიდან როდესაც ჩვენ დავიწყეთ შემოდგომიდან ძალიან ბევრი რამ ვისწავლეთ ჩვენს თანამშრომლებმა, ამღია სახლის თანამშრომლებმა. თავიდან როგორც გიხარით ძალიან შეშინებულები ვიყავით, არ ვიცოდით რა გამოგვივიდო და როგორ გამოვიდოდა, იმიტომ რომ ამ სფეროში მიუხედავად იმისა, რომ ისინი მუშაობდნენ ეთიკური უმცირესობების საკითხში, ლტოლვილთა საკითხი მაინც ახალი ხილი იყო საერთოდ განსხვავებული სფეროები. მოყოლებული აქედან ჩვენ დავიწყეთ მუშაობა და აღმოჩნდა ისე, რომ ეს
სიახლე, რომელიც შემოქონდა თითოეული ერის წარმომადგენელს, იქნებოდა ეს ერაყიდან, სირიიდან, უკრაინიდან, თუ სხვა აფრიკული ქვეყნებიდან და ასე შემდეგ, ქმნიდა ერთ დიდ მრავალფეროვან გარემოს, კომპოზიციას, ასე ვთქვათ, რომელიც ძალიან სასიამოვნო არის და ეხლა მე არ წარმომიდგენია ესე ყოველდღიური ყოფა ღია სახლში ბენეფიციარების ფუსფუსის გარეშე. დაახლოებით რამდენი ბენეფიციარი გყავთ თქვენ? საქართველოში ამჟამად დაახლოებით არის 1500 ბენეფიციარი, ეს არის ოფიციალური სტატისტიკა, იგულისხმება თავში საფრის მატარებლები, ლტოლვილის სტატუსის მატარებლები და ჰუმანიტარული სტატუსის მფლობელები. ღია სახლი დაახლოებით 700-მდე ადამიანს მოემსახურა ამ ხნის განმავლობაში. საინტერესო არის კულტურული თვალსაზრისით მათ სამშობლოში, მათში მიღებული კულტურა, ტრადიციები, თავისუფლ ყოფა და ის, რაც დახვდათ აქ. რამდენად განსხვავდება ერთმანეთისგან, რამდენად რო კითხოთ ქალბატონებს მოგესალმებით. მიიღეს, რამდენად მისაღები არის მათთვის ის, რასაც აქ ხედავენ ჩვენთან და რამდენად განსხვავდება მსგავსება და საერთო რა არის და განსხვავებები ჩვენსა და მათ ჩვეულებრივ ტრადიციულ ყოფის კულტურას. ويسأل حول الاختلافات الثقافية هناك في جورجيا. اختلافات بين الثقافة العراقية العربية عموما وبين الثقافة الجورجية، هل هناك موجودة مثل هذه الاختلافات الصراحة يعني احنا ما شفنا اختلافات هواية، لأن الشعب الجورجي لديه بعض الأمور مأخذة من الشرق. يعني اختلافات بسيطة، ما وجدنا أي صعوبة ولا هاي بالثقافات. شعب يحب الفن، شعب يحب يقدر الفن، شعب يقدر الحضارة العراقية، وهو يعرف، يعني احنا تفاجئنا يعرفون عن الحضارة العراقية بشكل جدا كبير. بعدين هناك حضارات من الإسلاميين اللي لما دخلوا جورجيا الأوبن هاوس استطاعوا أن يوصلوا لنا فكرة أنه موجودين وموجود في تاريخ الجورجي والحضارة الجورجية. لا توجد اختلافات كبيرة بين الثقافات، لأن الشعب الجورجي شعب جدا مثقف. يعني هذا اللي لمسناه احنا بالنسبة للشعب الجورجي. أي إضافة؟ نعم، وجدنا أيضا آثار من الحضارة الإسلامية والفتوحات الإسلامية التي جاءت إلى جورجيا، حتى في الأماكن هناك لمسات شرقية، يعني في تبليس القديمة الحمامات، طراز العمارة، طراز البناء، كلها فيها لمسات شرقية، يعني لم نجد أي اختلاف. حتى الطبيعة في أيضا نفس طبيعة سوريا وطبيعة لبنان، يعني لم نجد اختلاف لا في الطبيعة. الشيء الوحيد المختلف هي اللغة فقط. شيء آخر أيضا العلاقات الاجتماعية كشعب جورجي بينهم، يعني شوفهم جدا مسالمين متآلفين، بحيث يعني حتى ملتزم، شعب ملتزم. يعني احنا من نمشي بالشارع إذا كان صبح أو مساء أو ظهر، يعني النساء والسيدات والشباب محترمين جدا، لا لقينا معاكسات أو أي شيء. حتى ابنتي في العراق لم تستطع أن تمشي في الشارع بمفردها، لم أسمح لها لأنه وضعية البلد. لكن هنا في جورجيا الساعة 10، الساعة 12، 1 بكل أمان وبكل رحابة صدر أستطيع أن أخليها تذهب إلى أي مكان. وهناك نقطة جدا مهمة، نحن يعني في الشعب كشعب عربي كشعب مسلم ترابط أسري، وجدناه هنا في جورجيا اختلاف عن الشعوب الأوروبية الأخرى. ამოვე რომ სხვათაშორის ეს ბევრის გამსმენია, როგორც ახლა აღნიშნეს, რომ განსხვავება ქართველებს, საქართველოს ხალხსა და აღმოსავლურ ხალხს შორის დიდი არ არის. და ისინი თვლიან, რომ ბევრი კულტურული მსგავსება არსებობს ქართველებსა და სხვა აღმოსავლურ ხალხებს შორის. ის მათაც აქვს მჭიდრო ურთიერთობები, ძლიერი ოჯახის ტრადიცია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასევე არის თვითონ არქიტექტურაც, თუნდაც ძველი თბილისის აღმოსავლური ძალიან გავს აღმოსავლურ ან სირიის იგივე ძველი ქალაქის უბნებს. ასევე თუნდაც კულინარია თავისთავად ხადია უნიკალურია ქართული საზარაულოს, თუმცა მსგავსებაც ძალიან დიდია, ვიდრე ეს იქნებოდა სხვა ევროპულ ქვეყნებთან დაკავშირებით და ასევე ამატებს, რომ
განსხვავებით იქაურობისგან, იქაურ კულტურისგან, იქ ანუ ღამე თავისუფლად გადიან მაგალითად მისი შვილები, რომელსაც ერაყში ასეთ რაღაცა წარმოუდგენელი ხო? ნუ ჩვენი დრო იწურება სამწუხაროდ და უნდა ხო, ჩვენ ესეთი სურპრიზი გვაქვს სპეციალისტის და ქალბატონები ალბათ გვიმღერებენ ქართულად, ხო? კი ბატონო, ეს არაბულენოვანი ქალთა კლუბის ერთ-ერთი შემოქმედი. ვიდრე დაიწყება, მე მინდა კიდე სპეციალია ეთერში და მოусმინოთ და შემდგომ შევთავაზოთ სურპრიზი ჩვენს სპეციალს გისმენთ ეთერში ბრძანდებით. დიახ, გისმენთ. მოგესალმებით. გამარჯობათ. თქვენსაც თქვენ სტუმრებსაც. ერთადერთი საკითხი მაქვს. საქართველოს თვითონ მკვიდრი მოსახლეობა დევნილები არ აკლია. და საზღვარგარეთიდან შემოსულებმა რა დიდი სიმდიდრე ნახეს საქართველოში ამჟამად ისინი მძიმედ ერთად დააწებიან საქართველოს და ნუ ვიქნებით ხელგაშლილები აფხაზებმა აფსუებმა საქართველოს დაიპყრეს და შევიცოდეთ. კარგით, დიდი მადლობა გასაგებია თქვენი აზრი. მოდით ჩვენ კიდევ გადავიდეთ. უნდა ითქვას, რომ საქართველოს ოდითგანვე იყო ეს ქვეყანა, სადაც და ჩვენი მოსახლეობაც იყო სხვა ქვეყანაში სამწუხაროდ ტოლო და ჩვენ შეგვიფარებია. ბევრი ეს ვიდრე იმიტომაც ქართველები ბევრი ასე ვთქვათ საერთაშორისო ორგანიზაცია იყო ეს დამახასიათებელი საზოგადოებრივ კაცობრიობისთვის, ცივილიზებული საზოგადოებისთვის დამახასიათებელი ნიშანთვისება დაჭირვებულის ასე თქვა დევნილის ტოლვილის შეფარება და მისთვის იმ ელემენტარული სურპრიზი გადავიდეთ. ქალბატონები, რომლებიც არაბულენოვანი ქალთა კლუბის წევრები არიან, შეგვესრულებენ ქართულ სიმღერას სულიკოს. Please. Maybe قليل, okay? No. Okay. زغبر لي صبلات وزبدي ونخدا كاركوليكو غولا مسكنيلي جيودي سادا خرچمو سوليكو غولا مسكنيلي جيودي سادا خرچمو سوليكو ديدي نحن أقول لهم نحن نحب هذه الأغنية لأنها هي أغنية حزينة وتذكرنا بوضعنا في العراق فلذلك نحن جدا أحببنا هذه الأغنية التراثية. ამოვენო ძალიან უყვართ ეს სიმღერა, იმიტომ რომ ესეც სამშობლოსთან დაკავშირებული სიმღერა და ახსენებს საკუთარ სამშობლოს, საკუთარ ერაყს და მე მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ ქალბატონებო მოგზაურობისთვის, საინტერესო საუბრისთვის. დიდი მადლობა ბექა. ერიქით მადლობა თქვენ დაბადებული. დიდი მადლობა იმისთვის, რომ არსებობს ეს პროგრამა, რომ ეს ადამიანები გარკვეულ ინფორმაციას იღებენ, გარკვეულ კულტურული თანხმედრა ხდება ჩვენ საზოგადოებასთან. ეს მნიშვნელოვანია ჩვენთვისაც და მათთვისაც. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მინდა წარმატებები უსურვო ქალბატონებს, მათ ოჯახებს, ყველა ტოლულს ზოგადად და მინდა უსურვო, რა თქმა უნდა, ადამიანის ასარჩევია ის თუ სად იცხოვრებს, მაგრამ მინდა უსურვო, რომ ქონოდეთ მათ იმის საშუალება, რომ თავის სამშობლოში იყოს მშვიდობა და თუ კი სურვილი ექნებათ, რა თქმა უნდა, დაბრუნდნენ სამშობლოში, იქცოთ ცხოვრობენ სხვაგან და იყვნენ ბედნიერად. ჩვენს რადიო მსმენელებს ვემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე, მომავალ პარასკევამდე. ჩვენ დაგიბრუნდებით ახალი თემით. იმედია დღეს გარკვეულად საინტერესო იყო თქვენთვის და ისიამოვნეთ სიურპრიზი. კარგად გზავნებოდეთ ნახვამდის. ჩვენი საქართველო